როგორ უნდა განთავსდეს ბათუმში პოლიტიკური პარტიების პლაკატები ამ თემაზე დღეს ქალაქის საკრებულოში სპეციალური სხდომა გაიმართა. საკრებულოს წევრების გადაწყვეტილებით ქალაქის ცენტრალურ უბნებში საარჩევნო პლაკატები არ გაიყრება. გადაწყდა ისიც, რომ საარჩევნოდ პოლიტიკური რეკლამების განსათავსებლად სპეციალურ ბანერებს ბათუმის მერია მოეწყობს. დღეისათვის საკრებულოს ხომას განსახილებად წარდგენილი იქნა ტერიტორიული ზონა, რომელშიც არსებულ არც შენობა ნაგებაზე არ შეიძლება საარჩევნო პლაკატების გაქრა. ეს ტერიტორიული ზონა გახლავთ, მოკლედ რომ გითხრათ, ბათუმის ქუჩის, ჭავჭავაძის ქუჩის, გრიგოედოვის ქუჩის სანაპიროს ზღვას შორის არსებული ტერიტორია, ქალაქის ცენტრალური ნაწილი, რომელიც არის კეთილმოწყობილი ნაწილი. ასევე გახლავთ აგზავნილი ტერიტორიული ზონა, სადაც არ შეიძლება საარჩევნო პლაკატების გაქრა, როგორც ძველი ბულვარის ტერიტორია, ისევე ახალი ბულვარის ტერიტორია. არის ისეთი ადგილები, რომ ხალხი მრავლობა იქ შეზღუდები გააკეთეთ და სადაც ესეი ნაკლები იქ შეუზღუდავია. ეს იგივე ახლა რომ წეხამდგიმის არქო საჩენო კომპანია კერალოსთაზე ჩაატარო, სადაც არავინ არ მოვა და ხარის დაჭერა მე დაუჭირე ხარი, იმიტომ რომ წესი უნდა იყოს, სულიად უკვე რაღაც წესი უნდა იყოს, განუკითხობა არ იყოს ქალაქში.